მიმდინარე რუსულ ოკუპაციასა და მოსკოვის მიერ ჩვენი ერის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფას მთელი კვირის მანძილზე. სოციალური მედიისა და ოფიციალური განცხადებების საშუალებით შეერთებული შტატების ფაქტობრივად სრული მოქმედი და ექსპოლიტიკური სპექტრი ეხმიანებოდა. ხელისუფლების აღმასრულებელი და საკანონმდებლო შტოს მაღალი თანამდებობის პირები, კვლევითი და ანალიტიკური წრეების წარმომადგენლები ერთმანეთის მიყოლებით აგზავნიდნენ მესიჯებს. გმობდნენ რუსულ აგრესიას და გვიცხადებდნენ თანადგომას. შესაძლოა ცდებოდე, მაგრამ პირადი დაკვირვებით დამრჩა შთაბეჭდილება, რომ შეერთებული შტატებიდან გამოგზავნილი მხარდამჭერი განცხადებების სიმრავლით ეს წელი გამორჩეულია. გზავნილებით ვაშინგტონიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი სპეციალური კორესპონდენტი დემნა დევდარიანი გვერდდება. დემნა, გამომშვიდობის. ირაკლის საღამომშვიდობის თბილისის დროით. პირველი შეერთებული შტატებიდან, ვინც ჯერ კიდევ 4 აგვისტოს დილით ტვიტერის ქსელში 2008 წლის ომს გამოეხმაურა, რესპუბლიკელი კონგრესმენი არკანზასის შტატიდან სტივენ ვომაკი იყო, რომელმაც მსგავსი შინაარსის განცხადება გაავრცელა. 12 წლის წინ რუსეთი საქართველოში შეიჭრა და კრემლი მსგავსი სახის აგრესიულ აქტებს კვლავ ახორციელებს ევროპაში. შეერთებულმა შტატებმა და საქართველომ ააშენეს ძლიერი პარტნიორობა და დემოკრატიის გზაზე ჩვენ მათ გვერდით ვდგავართ. ჩვენ ყოველმხრივ უნდა ვუპასუხოთ რუსეთის აგრესიას. ციტატის დასასრული. დღეებში მსგავსი სულისკვეთებით გააკეთეს განცხადებები კონგრესმენმა ალსი ჰასტინგსმა, მაიკ ტურნერმა, ჯონ კატკომ, რონ ჯონსონმა და ადამ კინზინგერმა. ამ უკანასკნელმა ვფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და თამამი მესეჯი გაუგზავნა ქართულ ხალხს. ადამ კინზინგერი, რომელიც კონგრესში საქართველოს მეგობარი ჯგუფის თანათავმჯდომარეც არის, ორი დღის წინ გამართულ ონლაინ საერთაშორისო კონფერენციაზე ვიდეო მიმართვისას მსგავსი რამ თქვა: მინდა გითხრათ, რომ ათვლის წერტილი არის 12 წელი. 12 წელი ძალიან გრძელია. საქართველოსთვის დრო დადგა, რათა გახდეს ნატოს სრულუფლებიანი წევრი. ვფიქრობ, ჩემი მეგობრები დამეთანხმებიან ფაქტობრივად ის, რომ საქართველო ოკუპირებულია, ეს არ უნდა გახდეს მიზეზი, რომ საქართველო არ გახდეს ნატოს წევრი. ჩვენ ვიცით, რომ საქართველო ყველაზე ძლიერ პარტნიორებს შორის არის ავღანეთში ოპერაციის დროს, როცა ერთსულ მოსახლეზე ჩართულობაზე ვსაუბრობ. საქართველო მეორე გახლავთ ამერიკის შემდეგ ავღანეთში ჩართულობის თვალსაზრისით და ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს პარტნიორობა მომავლისთვის. ამერიკის კონგრესი, სენატი და პრეზიდენტი ყველა მხარს უჭერს საქართველოს და გავაგრძელებთ ამის კეთებას. მე ველი მომავალზე საუბრებს ჩემს მეგობრებთან და ყველა სხვასთან. ცდილის დასასრული. ამერიკის კონგრესი სამეგალთა პალატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტმა, რომელსაც დემოკრატი ელიოტ ენგელი ხელმძღვანელობს, შემდეგი შინაარსის მხარდამჭერი განცხადება გაავრცელა. საქართველოში რუსეთის წინდაუხედავი შეჭრიდან 12 წლის შემდეგ სამხრეთ კავკასიისა და აფხაზეთის ოკუპაცია და საქართველოს საშინაო პოლიტიკაში მუდმივი ჩარევა კვლავ გრძელდება. ეს საქციელი მიუღებელი იყო 2008 წელს და მიუღებელია ახლაც. ქართველი ხალხი კვლავ იბრძვის დემოკრატიული სახელმწიფოს შესაქმნელად და დაამტკიცა, რომ არის ამერიკისა და ნატოს მნიშვნელოვანი პარტნიორი, განსაკუთრებით ავღანეთში. ჩვენ უნდა განვაგრძოთ საქართველოს და უკრაინის და ყველა იმ ჩვენი პარტნიორის სუვერენულობის გულითადი დახმარება, რომელიც პუტინის მტრული ქმედებებით ზიანდება. ციტატის დასასრული. ამერიკის კონგრესს საქართველოსადმი გაკეთებულ მხარდამჭერ განცხადებებში არც აღმასრულებელი შტოს წარმომადგენლები ჩამორჩნენ. სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს თანაშემწის მოვალეობის შემსრულებელმა ფილიპ რიკერმა ვიდეო მიმართვაში ხაზი გაუსვა საქართველოს სუვერენიტეტისა და საერთაშორისო სამართლის დადგენილი საზღვრების ფარგლებში ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დაცვისადმი ამერიკის შეერთებული შტატების მტკიცე პოზიციას და კიდევ ერთხელ მოუწოდა რუსეთს დეოკუპაციისაკენ. მხარდამჭერი განცხადებები გაავრცელეს თბილისში შეერთებული შტატების საელჩომ, ჰელსინკის კომისიამ, ევროპა და ამერიკის ალიანსმა, ასევე ამერიკის დიპლომატიურმა მისიებმა ეუთოსა და გაეროში. 12 წლის წინ ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანამდებობაზე მყოფმა და ამჟამად აკადემიურ სფეროში გადანაცვლებულმა კონდოლიზა რაისმა კვირის დასაწყისში ასპენის უსაფრთხოების ფორუმზე გამოსვლისას შემდეგი რამ თქვა: საქართველოზე იმას ვიტყვი, რასაც ქართველებს მაშინ ვეუბნებოდი, ისევე როგორც უკრაინელებს და სხვებს, რომ შესაძლოა საერთაშორისო გარემოებები ძალიან ხელსაყრელი არ არის, მაგრამ საკუთარი ქვეყანა თქვენ უნდა ააშენოთ, საკუთარი დემოკრატია თქვენ უნდა ააშენოთ, საკუთარი ეკონომიკა თქვენ უნდა ააშენოთ, თქვენ უნდა დაწეროთ თქვენი წესები და კანონები ეკონომიკური განვითარებისათვის. საერთაშორისო სისტემას შეუძლია დაგეხმაროთ, მაგრამ ყველაფერი იწყება შინ, კარგი მმართველობით. ქართულ დემოკრატიას საკუთარი აღმასრულება და აღმასრულებელი ჰქონდა, მაგრამ ის გადარჩა. ფიქრობ, ეს კარგია და კარგის ნიშანია, განცხადა რაისმა. არაერთი მხარდამჭერი განცხადება იქნა გავრცელებული ვაშინგტონის ანალიტიკური ორგანიზაციებისა და ყოფილი დიპლომატების მიერ. მათ შორის არიან ამერიკის ყოფილი ელჩი საქართველოში იანკელი, ასევე გერმანიის მარშალის ფონდის უფროსი მკვლევარი ჯონთან კაცი და ამერიკის ყოფილი ელჩი სომხეთში ჯონ ჰეპერნი. ჰერიტეჯ ფაუნდეიშენის მკვლევარის ლუკოფის 7 აგვისტოს გამოქვეყნებულ სტატიაში ვკითხულობთ, რომ შეერთებული შტატები ერთგული უნდა დარჩეს საქართველოს დეოკუპაციისა და ტრანსატლანტიკური გზის. ის ასევე ამბობს, რომ არსებობს არასდროს
დროს უნდა დავიწყოთ, რომ რუსეთი შეიჭრა საქართველოში და არა პირიქით, რომ რუსეთია აგრესორი, საქართველო კი მსხვერპლი. ეს იყო იმ მხარდამჭერი და მეგობრული განცხადებების ნაწილი, რომელიც კვირის განმავლობაში შეერთებული შტატების დედაქალაქიდან ისმოდა საქართველოს მხარდაჭერისა და თანადგომის მიზნით. მე შეგახსენებ დასასრულს და შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ საქართველოს ნამდვილად ჰყავს ერთგული მეგობრები ვაშინგტონში, განსაკუთრებით კი იმ შენობაში, რომელსაც ჩემს ზურგს უკან ხედავთ და რომელიც ამერიკის 585 კონგრესმენის სამუშაო ადგილია. მადლობა.